ხვალ 14 საათზე საქართველოს 21 წლამდე ნაკრები ძალიან მნიშვნელოვან და პრინციპულ დაპირისპირებას გამართავს შვედეთის წინააღმდეგ. შეხვედრა თენგიზ ბურჯანძის სახელობის სტადიონზე გორში გამართება და ალექსანდრე ჩივაძის გუნდი რამდენიმე დღეა ემზადება ამ მატჩისთვის. ნუ ბოლო შეხვედრა სამწუხაროდ გამანადგურებელი ანგარიშით დავთმეთ და შეიძლება არც თუ ისე ოპტიმისტურად ვიყოთ განწყობილები, თუმცა ფეხბურთელები მაქსიმალური პროფესიონალიზმით ეკიდებიან მათ წინაშე დაკისრებულ მოვალეობებს და აპირებენ, რომ ყველაფერი გააკეთონ ქართული გულშემატკივრისთვის ხვალინდელ შეხვედრაში. დღეს ჩვენთან იმყოფება 21 წლამდე ნაკრების ერთ-ერთი საკვანძო ფიგურა, ცენტრალური მცველი ლაშა დვალი. ლაშა, საღამომშვიდობისა, მოგესალმები. მადლობა, რომ გამოძებნე დრო და დავხვდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ну, პირველ რიგში მოდი ხვალინდელ თამაშს შევეხოთ და შემდეგ უკვე შენი კარიერის შესახებ ვისაუბროთ. უფრო სწორად, სანამ ხვალინდელ დაპირისპირებაზე ვისაუბრებდით, როგორ ფიქრობ, რამ გამოიწვია ეს ბოლო შეხვედრაში მსგავსი ანგარიშით მარცხი? ამ ბოლო შეხვედრაში, ჩემი აზრით, ძალიან უძლიერესი გუნდია ესპანეთის ნაკრები, თუმცა რა თქმა უნდა, ვიმეორებ, ყოველთვის ვიმეორებ, რომ უკეთესად თამაში გმართებდა. იყო რაღაც მიზეზები ამის, შეგვეძლო უკეთესად თამაში. ამის ერთ-ერთი მიზეზი, ამ წაგების ერთ-ერთი მიზეზი ისიც არის, რომ ძირითადი გუნდის ფეხბურთელები არ იმყოფებოდნენ განაცხადში, ეროვნულ ნაკრებში იმყოფებოდნენ, თუმცა ეროვნულ ნაკრებს თავისი გზა აქვს და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ვარიანტში ჩვენ უკეთესად თამაში გმართებდა და უკეთესად უნდა წამოგვეჩინა ჩვენი თავი რა. და შემდეგ თამაშსაც შეეხება, შვედეთთან 100% უნდა დავიხარჯოთ და მოგება უნდა შევძლოთ, იმიტომ რომ ამ მოგების შემდეგ ჩვენ თეორიული შანსი გვჩება იმისთვის, რომ ჯგუფში გავიდეთ, რა, ჯგუფიდან გავიდეთ. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ხოლმე მოედანზე იმისთვის, რომ სამი ქულა ავიღოთ რა. რა ინფორმაცია გაქვს საინტერესოა შვედეთის ნაკრების შესახებ? Ну, პრინციპში ალბათ არ უნდა გართულებულიყო მათ შესახებ ინფორმაციის მოძებნა, რადგანაც ევროპის ჩემპიონები არიან ამ ასაკში. და ფაქტიურად, ну, არ გაგიმართლოთ კიდეც, შეიძლება ითქოს, იმიტომ რომ როდესაც ამ ასაკში ორი საუკეთესო გუნდი ხდება მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონი, ესპანეთზე და შვედეთზე მოხდა საუბარი, მე მგონი რთულია რომ რაღაც წარმატებაზე იფიქრო. რა ინფორმაცია გაქვს შვედების შესახებ და ინფორმაცია გვაქვს, ძლიერი გუნდია, ხა რა თქმა უნდა, წინა წელს ახალგაზრდული მსოფლიოს ჩემპიონები არიან, ძლიერი გუნდია, მაგრამ ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ, კიდევ იმეორებ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ სამი ქულა ავიღოთ. ყოველთვის მაგორ გუნდსაც შეეხება, ყოველთვის ძალიან რთულ ჯგუფში გვიწევს ყოფნა და ამის და მიუხედავად მაინც ჩვენ მოედანზე ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ და ფეხბურთი. ქონდა თუ არა ვიდეო განხილვა იგივე შვედების თამაშის? შეისწავლეთ თუ არა მეტოქე. შვედეთის თამაშს უყურეთ, ესპანეთის თამაში ბოლო თამაში. და რა ტიპის ფეხბურთს თამაშობენ, საინტერესოა? Ну, ესპანეთის თამაში ბოლო თამაში საკმაოდ კარგად წარმოაჩინეს თავიანთი თავი. მაღალ დონეზე თამაშობენ, ზალისმიერ ფეხბურთს თამაშობენ და ეს არის მათი სტილი. რა, ზალისმიერ ფეხბურთს თამაშობენ, რა თქმა უნდა, კლასიც დონეც მაღალი აქვს და უფრო მაღალ საშიშები არიან მაღალ ბურთზე, რა, მეორე სართულზე. ანუ ძირითადად ფიზიკურ კონდიციებზე ორიენტირებული გუნდია, ამის თქმა გინდა, მაგრამ აი შეტევით პოტენციალში როგორ გამოიყურებდნენ იგივე, ну, ეხა ევროპის ჩემპიონი, მე მგონი ტექნიკურ ფეხბურთისგან შორს არ უნდა იყოს. კი, რა თქმა უნდა, ეხა ორივე შერწმული, ორივე ერთად ზალისმიერები არიან დაბადებიდან და რა თქმა უნდა, ეხა ასე თქვა გამოთლილები არიან, ბურთიციციან, ტექნიკურებიც არიან და ძლიერი, ეს სიტყვით რა თქვა, ძლიერი გუნდია, თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ ვუარებთ, ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ მოედანზე და სწორედ უნდა გავაკეთოთ, წვნელის დავალება უნდა შევასრულოთ და ღმერთის წყალობით გამარჯობა მოვათავისით რა. დასგეუბნებათ ბატონი ალექსანდრეს ჩივაძის საინტერესო. ძალიან მალე უნდა დავიწყოთ ეს დამარცხება და უნდა ვიფიქროთ შემდეგ თამაშზე. და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მოედანზე იმისთვის, რომ საქართველოს ისე წარმოვაჩინოთ, როგორც საქართველოს ეკადრება რა. Ну, გასაგები ამ შეხვედრების შესახებ, თუმცა შენ შესახებაც აინტერესებს ჩვენს მაყურებელს. ფაქტიურად ყველამ გაგიცნოთ შენს და შენი ასაკის ფეხბურთელები იმ საამაყო ევროპის ჩემპიონატიდან, როდესაც ნახევარფინალში გახვედით და ძალიან ცოტა დაგაკლდათ ფინალში მოსახვედრად. Ну, შენგანაც საინტერესო იქნება, რომ გითხრა, როგორ დაიწყო ზოგადად შენი საფეხბურთო კარიერა, როგორი იყო შენი პირველი ნაბიჯები ფეხბურთში? საფეხბურთო კარიერა საბურთალოში დაიწყე. მამუკა გვიტიძეს თავარჯიშობდი 94-იანებში, ერთი ლიდებში. კარგად მახსენდება ძალიან ის პერიოდი, იმიტომ რომ მთელი ბავშვობა მან გავატარე თითქმის 171 სკოლაში და
კარგი გუნდი ყავდა და კარგად მომზადდა აი სიტუაცია იყო მთლიანად. ამის შემდეგ იყო რაღაც პატარა პაუზა ჩემი ტრავმის გამო და ამის შემდეგ მივედი გუბას დოლიძის გუნდში, რის შემდეგაც ძალიან კარგი წვრთნელების ხელში მოვიწია ყოფნა, რამაც ძალიან გამიმართლა, იგივე გუბას დოლიძის სტაფი, იგივე ნაკრების ტრენერები ყველა ვისთანაც პრინციპში გუბას დოლიძესთან ვარჯიშის შემდეგ მოგიწია შენ უკვე ვასილ მაისურაძის ნაკრებში აღმოჩენა, ხო? ამაში გუბას დოლიძის გუნდი და გამოდინარე მოხდი ვასილ მაისურაძის შუმესლამდეში და აქედან გამოდინარე კარგად წამოვაჩინე ჩვენი თავი დაახლოებით 3 წლის წინ იყო ეს კარგად წამოვაჩინე ჩვენი თავი ამას მოყვა ევროპის ჩემპიონატზე გასვლა და იქაც რაღაც ნახე. ფიქრობ თუ არა უფრო მეტი შეგეძლოთ და დააბრალებდი თუ არა საერთოდ თქვათ იგივე ნახევარფინალური სტადიის შედეგს. ხო, ნუ რაღაც იყო შეცდომები ქონდა საერთოდ, ხა მაგაზე ეგ უდაოდ შეცდომები დაუშვა მაგ მომენტში საჯვა და ალბათ შეიძლებოდა უფრო მეტის მიღწევაც, რომ არა ეს შეცდომები. თუმცა რა თქმა უნდა, ხა რაც დღეს ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, ნუ ვფიქრობ გამადლ დღეზე და ხვაინა თამაშზე რა თქმა უნდა. ამ ევროპის ჩემპიონატმა, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, რომელიც პრინციპში წარმატებულად შეირაცხა საქართველოს ნაკრებისთვის და ყველა ერთხმად აღიარებდა, რომ თქვენ იყავით ოქროს თაობის ფეხბურთელები და ასე შემდეგ, ძალიან ბევრმა ითამაშა, დღემდე თამაშობს და ვითარდება, აგრძელებს თავის საფეხბურთო კარიერას. არიან ისეთებიც, რომლებმაც ვერ წარმოაჩინეს თავიანთი შესაძლებლობები რაღაც მიზეზების გამო. შენ გაგიმართლა პრინციპში შრომის და ალბათ ნიჭის და ყველაფრის ხარჯზე ერთობლივად და დაინტერესდა შენით ბრიტანული გუნდი, ინგლისური გუნდი, რედინგი. აი ამ დეტალებზეც რო გითხრა, როგორ მოხდა, რანაირად შემდეგ განათხოვებაც იყო შენი და ასე შემდეგ. კი, აი ამ ჩვენს ლამზე რო ვახსენე ევროპის ჩემპიონატი, მაგ ევროპის ჩემპიონატს მოყვა დაინტერესება რედინგიდან, კერძოდ რედინგიდან. ჩავედი რედინგში, მაშინ ჩვენს წლის ვიყავი. იქ რაღაც ორი საკონტროლო თამაში მოუწონდი, გუნს მოუწონდი, ახლა მაგრამ რედინგი დიდი გუნდია, მაინც ინგლისური გუნდია, ჩემპიონშიპის გუნდია. იგივე ხიზანიშვილსაც უთამაშია თავის დროზე. კი, როგორ არის, დიდი გუნდია ეს რედინგი და ჩავედი ორი თამაში ვითამაშე და უკვე მოვაწერე კონტრაქტი ხელი ინგლისში. ამის მერე იყო უნდა მოეპოვებინა ჩემი თამაშის უფლება ინგლისში, რაც არ გამოვიდა სამწუხაროდ და გამიშვეს იჯარით გამიშვეს ლატვიაში სკონტოში, სადაც ვითამაშე დაახლოებით 2 წელი ვიყავი მან და ვითამაშე სადაც 40 თამაშამდე ვითამაშე. ჩემი აზრით ეს იყო ყველაზე კაი გამოცდილება იყო მაგასაკისთვის, მაგასაკში კაკრას ზუსტად თამაში მჭირდებოდა და რაც მჭირდებოდა ის მივიღე. მადლობელი ვარ თამას პერტიასი, ვინც მე ნდოდა თამაშე იმომცა ლატვიაში. და კარგი გამოცდილება იყო მაგასაკი, იმიტომ რომ ევროპა ლიგაში ვითამაშე ჩვენ 18 წლის ასაკში და ეს ყველაფერი იქ ჩვენ ესლანდეს ევროპა მერე ევროპა ლიგა გუნდთან ერთად და ეს ყველაფერი ერთმანეთს რომ მიემატა, ჩემი აზრით დღემდეც მოქმედებს და კარგად გზნობ თავს რა. ანუ კარგი იყო ეს თამაშის პერიოდის პერიოდში შენ თქვი რომ ნუ ყველას დიდი პრაქტიკა სათამაშო იქ მიიღე, გამოცდილება, რამაც შემდეგ განაპირობა ის რომ კარიერაში ქონდა და გაქვს დღემდე წინსვლა. იგივე ლატვიის ჩემპიონატი შეიძლება თუ არა მაგალითად მოვიყვანოთ საქართველოსთვის და არის თუ არა კონკურენტური უნარიანი პირველობა, როგორი პირობებია და ფიქრობ თუ არა რომ ჩვენთვისაც არ არის თქვათ რთული რომ მივაღწიოთ და გავიმეორო თქვათ იგივე შედეგები რაც ლატვიაში. ანუ პარალელი რო გააოს საქართველოს და ლატვიის ჩემპიონატს. კი, ლატვიის ჩემპიონატი ჩემი აზრით, მე საქართველოს ჩემპიონატში არასდროს რამე თამაშია, მაგრამ ჩემი აზრით უფრო ზალისმიერია ვიდრე საქართველოს ჩემპიონატი, მაგრამ თამაშებს რო უყურებ საქართველოს ჩემპიონატში რო ნიჭიერი ფეხბურთელები არიან და სადაც ლატვიაში რო ნიჭიერი ფეხბურთელები, დიდი განსხვავება არის ძალიან და უბრალოდ ზალისმიერი დისციპლინირებული ჩემპიონატია, ესე ვიტყოდე და ზალისმიერი თამაში მიდის რა. თუმცა საფეხბურთო დონიდან გამომდინარე იგივე ინფრასტრუქტურა, პირობები ასე შემდეგ. მაგ ყველაფრიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ყველაფერს რო ყურადღება მიაქციო, ლატვია რა თქმა უნდა საქართველოს ეხა მე რო ვიყავი მაგ დროს ჯობდა. შეიძლება ეხა ამ ბოლო ორ წელში ცოტა წამოიწია, არ ვიცი, მაგრამ მე რო ვიყავი მაგ დროს ჯობდა ლატვიის ჩემი აზრით თავის ინფრასტრუქტურით, თავის მიდგომით ფეხბურთის მიმართ გუნდების დონითაც შეიძლება ითქვას. თუმცა ისე რომ ცა დინამიკა დიდი განსხვავება არისო, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ზალისმიერი ფეხბურთი იყო უფრო ჩემპიონატში ვიდრე საქართველოში, მაგრამ საქართველოში დონე იყო უფრო მაგალი ვიდრე ლატვიაში.
და შემდეგ იყო უკვე ქასიმ ფაშა, ნუ შენი ასაკისთვის შეიძლება ითქვას, რომ ბევრი გუნდი მოიარე ამ ეტაპზე. დამატებითი გამოცდილების ფაქტორიც ხომ არ იყო იგივე თურქეთის ჩემპიონატში გადასვლა, იქთან ჰქონდა შენ თამაშები ოფიციალური ჩატარებული და რამდენად პროდუქტიულად შეაფასებდი თურქეთში გამოდიო პერიოდს. რა თქმა უნდა, თურქეთის დიდი გამოცდილება იყო. ლატვიის შემდეგ უკვე დიდი ნაბიჯი არის თურქეთის ჩემი აზრით და დიდი გამოცდილება იყო თურქეთიც. სადღაც 4-5 თვე ვიყავი იქ და მადლობა შოთა არველაძეს, რომ მენდოდა თამაშები მომცა და სადღაც 9-10 თამაში ვითამაშე თურქეთში. და რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან დიდი გამოცდილებაა თურქეთის ჩემპიონატში თამაში ცენტრალური მსოფლიოსთვის და ჩემი ასაკისთვის. და ხო, ნუ დიდი გამოცდილება იყო და სასიამოვნო იყო, რომ ესე დონეზე ამოსახშობთებითი პასუხისგებლობა ისიც, რომ ქართული სპეციალისტის მერ იყავი ჩაყვანილი ამ კლუბში, უფრო მეტი პასუხისგებლობაც უნდა ქონოდა ალბათ შესაბამისად და თან უფრო მეტი ზეწოლაც სავარაუდოდ იგივე მედიის გულშემატკივრის მხრიდან, რადგან ხომისი ამბობენ, რომ ქართველია ქართულმა ქართველი ჩამოიყვანა და ასე შემდეგ. იყო ეს დამატებითი ზეწოლა და პასუხისგებლობა? კი, რა თქმა უნდა, ზეწოლას დიდად ყურადღებას არ ვაქცევდი, მე ჩემს საქმეს ვაკეთებდი და ყოველთვის ეგრე ვარ. ზეწოლას ყურადღება ამ ადამიანს მიაქცია, იმიტომ რომ შენ გუნებს ისე, ხო? და შეიძლება პასუხისგებლობას, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვნახავ პასუხისგებლობას და ხა ფეხბურთსა თამაშობ და ფეხბურთი რო ხარ, აუცილებლად პასუხისგებლობით უნდა მოვეკიდო, თორე არ გამოვა არაფერი, ცოტა მაღალ დონეზე ვერ ახო რა. ეს ვერ დონეზე იქნები და ფეხბურთელი კიდე უნდა გაიზარდო შემდეგ. ამ ეტაპზე უკვე ხარ გერმანული მეორე ბუნდესლიგის კლუბის დუისბურგის ფეხბურთელი, ნუ ინგლისში მოგიწია რაღაც პერიოდი, თუმცა აქ ალბათ უფრო ფეხის მოკიდების სტადიაში და ეტაპზე ხარ, რადგანაც აქ უკვე დაიმკვიდრე თავი ასე თუ ისე. ყოველ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ახლა ოფიციალურად ბევრი შეხვედრა არ გაქვს ჩატარებული, გერმანია მაინც ალბათ სხვა დონეა, ბევრი აღნიშნავს ამას. საინტერესოა შენი შეხედულებები ამ ჩემპიონატთან დაკავშირებით, რა სიტუაცია იგივე კლუბში და რაზე აკეთებენ ყველაზე მეტად აქცენტს, რა მოთხოვნები აქვს ჩვენს მიმართ. კლუბში სიტუაცია ცოტა ვერ არის ისე, როგორც უნდა იყოს, როგორც ამ სათამაშო სატურნირო ცხრილიდან გამომდინარე. სატურნირო ცხრილიდან გამომდინარე ვერ არის ისე სიტუაცია, როგორც უნდა იყოს. მე ვიზახი გამომდინარე ტრადიციებისა გუნდი და გუნდისა გულშემატკივრების რო შეხედო, იმდენი გულშემატკივრები მოდიან თამაშზე, უბრალოდ გული წდება, რომ ეს გუნდი ბოლო ადგილზე არის. და მე რაც შემეხება, მე რო ჩავედი, ჯერ ერთი თამაში ვითამაშე, ისიც შესვლაზე შევედი. ჯერჯერობით თამაშები არ მიწევს, რაც ძალიან სამწუხაროა. ამისთვის მე ყოველდღეს შრომობ და ყოველდღე ვცდილობ, რომ რაც თქვათ მინუსები მაქვს, გამოვასწორო და აქედა გამომდინარე ლატვიის და თურქეთის მერე დიდი იმედი მაქვს, რომ დავიწყებ თამაშს გერმანიის მეორე ბუნდესლიგაში და ამის მერე რა თქმა უნდა დიდ გამოცდილებას მივიღებ გერმანიის მეორე ბუნდესლიგაში. თუმცა სამწუხაროა, რომ ჯერჯერობით თამაშები არ მიწევს, მაგრამ საშიში არც ეს არ არის. რა არის თავარი მოთხოვნა, ანუ სათამაშო კომპონენტებზე გეკითხები, ძირითადად როგორი სტილის ფეხბურთს ანიჭებენ შენს კლუბში უპირატესობას? ნუ გასაგებია, რომ შეიძლება არ გაქვთ ახლა კარგი მდგომარეობა მეორე ბუნდესლიგაში, მაგრამ ნუ თავისი ხელწერა გუნდს აუცილებლად უნდა ქონდეს, ხო? საერთოდ ახალი მწვრთნელი არის მიმდევარი. ხო, თან შეისვალა მწვრთნელი და ლაპარაკი კიდევ მწვრთნელს და მიმდევარი არის ისეთი ფეხბურთის, რომ ბურთი რო გიჭირავს და რომ ბურთს რო გააგორებ, ეგეთი ფეხბურთის მიმდევარი არის. თუმცა გერმანიაში ისეთი სიტუაციაა, რომ ისეთი მეორე ბუნდესლიგა, ისეთი ჩემპიონატია, რომ თუ ცოტა თუ რაღაც მაღალი დონეს გუნდი ახლა ვერ გააგორებ ბურთს ისე როგორც შენ გინდა. აქედან გამომდინარე გვიწევს უფრო ძალისმიერი ფეხბურთის თამაში და გრძელი ბურთი თამაში, მეორე ბურთზე ბრძოლა და სულ ეგეთი ჩემპიონატია და აქედან გამომდინარე მეც ვეჩვევი ამ ტიპს ვარჯიშებზე, ვარჯიშების შემდეგაც რა თქმა უნდა და აქედან გამომდინარე ძალისმიერი ჩემპიონატია რა, ესე ვიტყოდი. ალბათ კლუბის ამოცანა უნდა იყოს მეორე ბუნდესლიგაში ადგილის შენარჩუნება, ხო? რა თქმა უნდა, მეორე ბუნდესლიგაში ადგილის შენარჩუნება მათი ჩვენი მთავარი ამოცანა რა. გიორგი ჭანტურიაზე მინდა კითხო, შეუერთდა გუნდს იქ, კარგი გოლიც გაიტანა და ბევრი ალაპარაკდა მის შესაძლო პროგრესზე. რამდენად მნიშვნელოვანია იგივე შენთვის შენი მეგობრის, თანამემამულის გვერდზე ყოფნა და ასე შემდეგ? კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გასახარია, რომ უცხო ქვეყანაში შენი თამამულე და ერთ გუნდში ხარ და ყოველდღე ერთად გიწევთ ვარჯიში და თამაში. ჯერ თამაში არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მალე მოგვიწევს, დარწმუნებული ვარ.
და გიორგი საჩეხევა რო ჩამოვიდა ძალიან კარგად დაიწყო. პირველივე თამაში გოლი გაიტანა. ამის შემდეგაც ვარდიშევზე ძალიან კარგად არის, ძალიან კარგად გამოიყურება. თანაშეი თამაშების მაღალ დონეზე ანახა და აუცილებლად დაუფასდება. და მიხარია რომ ჩემთან ერთად არის ის და იმედი მაქვს და დარწმუნებულია რომ არა დაუწყებთ ერთად თამაშს და გერმანიასთან ასოცირდება იგივე ალექსანდრე იაშვილი, იგივე ლევან კობიაშვილი, ნუ თავის დროზე უთამაშია კახაცხადაძესაც, იგივე უთამაშია რეზიაროელაძესაც, ქართველებს მოკლედ ცკიტიშვილსაც და ქართველებს მოკლედ კარგად ისწრებენ გერმანიაში. რამდენად ყოფილა თქვათ იგივე საუბრები ლევან კობიაშვილთან დაკავშირებით, ხომ არ უკითხავთ შენთვის რაიმე, ან ხომ არ დაუფასებიათ ეს ადამიანი და კომპლიმენტებით ხომ არ შეუქიათ? Ну, რა ვთქვა? ყოფილი გამოხმაურება ქართულ ფეხბურთელებს ცნობენ და ძალიან კარგია რომ შეძიხარ ქვეყანაში და იქ შენ თამამულეს უკვე დამტკიცებული აქვს რაღაც შენთვისაც სასიამოვნოა და გასახარია ის რომ შენ თამამულებს ცნობენ, რა თქმა უნდა, ყველა ისნობს. იგივე კობიაშვილს, იგივე იაშვილს, იგივე არველაძე, რევაზარველაძეს და აქედან გამომდინარე გასახარია, კი, გუნჩი ყავს გუნდელიც, ვინც მითხრა იაშვილთან ერთად თამაშობდიო და ხარ თავმდაბლო ჩავედი ქართველთან მეგობრობა და მესიამონა ძალიან. და აქედან გამომდინარე კარგია რომ ქართველ ფეხბურთელებს გერმანიაში კვალი აქვს დატოვებული. და აუცილებლად უნდა მოხდეს ისე რომ სადაც ქართველები ვიქნებით, ყოველთვის ღმერთის წყალობით ყველგან კვალი უნდა დავტოვოთ. და რას გეტყვი საქართველოს ფეხბურთზე, ქართულ ფეხბურთზე უფრო სწორად, შენ როგორ ფიქრობ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ წინ წავიდეთ, განვითარდეთ და ზოგადად როგორც ფეხბურთელი და როგორც ერთ-ერთი ქართველი საქართველოს მოქალაქე, ასე ვთქვათ. რა პრობლემებს ხედავ და რას ისურვებდი, რომ გამოსწორებულიყო? საინტერესოა შენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. საქართველოში რასაც პირველი ხარ რაც მომაფიქდა, კითხულობ ამისთვის, პირველი რაც მომაფიქდა ის არის, რომ ხალხი რო არ დადის სტადიონზე, თუმცა ხალხი რო არ დადის, მაგასაც ხო ბევრი მიზეზი აქვს, რატომაც არ დადის ხალხი, ხო? მაგრამ ერთ-ერთი მე რას ამსიამებს და პრობლემას ასე ვხედავ, არის ის, რომ ხალხი არ დადის. მე ხა იმას ავიზახე, რომ ხალხს არ ამართლებს, რო არ დადის. მათ თავიანთი პრობლემები აქვს და რა თქმა უნდა. თუმცა ხო არ ფიქრობ ეს რომ ეს დონიდან გამომდინარე ხდება, იგივე ძალიან ბევრი პრობლემა იყო, იგივე მიზეზებად მოაქვს ხოლმე ჩაწყობილი თამაშები, ინფრასტრუქტურის პრობლემა და ასე. იგივე ინფრასტრუქტურა, იგივე ადამიანის სტადიონზე რომ ვიდის, ცოტა რაღაცა სხვანაირი ისიც უნდა იყოს, რა ყველაფერი. გარემოც უნდა იყოს, ხა იქ გაშუქება არის, იქ ბევრი რაღაცა არის, ხო, და ატმოსფერო უნდა იყოს სხვანაირი, ხდები, ჩემი აზრით. და აქედან გამომდინარე ერთ-ერთი დიდი პრობლემა თამაშებზე რო ხალხი არ დადის ეგ არის და ამის მიზეზი თუ რატო არ დადის თამაშებზე ხალხი, მაგაზე ალბათ სხვა ადამიანები ლაპარაკებენ, ეგ არ ვიცი. ეგ ალბათ პოლიტიკოსებს ეხება მე არა. და საფეხბურთო პოლიტიკოსებს ასე ვთქვათ, ხო, რა თქმა უნდა, იგივე ხელისუფლების წარმომადგენლებსაც, ფეხბურთის ფედერაციას, კლუბებსაც, თვითონ ფეხბურთელებსაც, ხალხსაც, გულშემატკივარსაც ერთობლივი სამუშაო არის ამას ბევრი და სანამ დავასრულებდეთ ჩვენ საუბარს, შენ როგორ ფიქრობ, რა არის ფეხბურთელისთვის მთავარი, ნიჭი თუ შრომა? ორივე ერთად აუცილებლად. კარგი, მაშინ ესე კითხავ. აუცილებლად, ალბათ 90% ნიჭი და 10% შრომა თუ პირიქით? 90% ნიჭი და 10% შრომა. არა, არ მგონია ეგრე გამოვიდეს კი არა, მეგონი შანსი არა ეგრე გამოვიდეს. მეგონი ჯობია 10% კონდეს ნიჭი და 90% შრომა. ჩემი აზრით. და მეგონი ეგრე არის. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებ იგივე ხვალინდელ შეხვედრაში, გერმანულ კარიერაშიც და რაც ჩვენი გადაცემის კარი ყოველთვის ღია იქნება შენთვის. ეს იყო ლაშად ვალი, საქართველოს 21 წლამდე ნაკრების ფეხბურთელი, გერმანიის დუისბურგის მოთამაშე. ჩვენ კი მცირე პაუზის შემდეგ დაუბრუნდებით და შემოგვიერთდება კიდევ ერთი ქართველი ფეხბურთელი, ახალგაზრდა პერსპექტიული მოთამაშე გიორგი პაპუნაშვილი.